ჩვენი ახალი კანონები ჩtildeo მეზობლის ავთენტურია რუსული ფული მადლია და ევროპული კი აგენტურია თავრობა თავსაც ისე იდებს როგორც რუსეთში დაწერილია ქვეყნის კარზე დაც გამოკიდეს დაკეტილია აგენტებს თავრობა გვიწოდებს თუ მათგან სხვაგან გადავალთ აგენტებს არავინ გვიწოდებს რადგანაც კოცები აღარ ვართ თუ აგენტისთვის საკმარისია უცხოეთი დან ფულის ჩარიცხვა მაშინ მე მგონი გაჭირდება ემიგრანტები ზუსტი აღრიცხვა ბებია ჩემო პენსიონერო ჩემი სტანები ფულს რომ იღებენ ჯობს ტრანზაქცია შეაჩერო მათ სიმბირებენ ქვეყანა რუსებით გავსეს ხალხი კი ვალი დავსეს ევროპას ღრმადან აჩარჭეს და ახლა მე ვარ აგენტი სიმღერა სიმღერის ამ ქვეყნის აგენტი გედის